Ushin დღის ბოლოს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს უძმიდესა და უნეტარეს ილემე ორეს აღსადრებიდან 33 წლის თავის საზოგადო მოღვაწეებმა და რითითმა მოქალაქეებმა მიულოცეს. პატრიარქთან შეხვედრა საპატრიარქოს ბაღში ღია ცისფერში გაიმართა. მიიღება საჩხერისა და ჭიათურის მიტროპოლიტმა მეუფე დანიელმა გახსნა, რომელმაც პატრიარქის ცხოვრებისა და 33-წლიანი საპატრიარქო ღვაწლზე ისაუბრა. ქართული ხალხური სიმღერები ანსამბლმა გორდელა შეასრულა, ხოლო საგალობლები სიონის ანჩისხატის და საპატრიარქოს გუნდება. პატრიარქს ასევე უბრალოდ თემურ ციკლაურმა პატრიარქის მოსანახულებლა და აღსაყდრების 33 წლის იუბილესთან დაკავშირებით ზემოაჭარიდან 1500 მორწმუნე ჩამოვიდა, მათ შორის 1400 ბავშვი, მოსწავლე და სტუდენტია, ასეთი მასწავლებელი. ისინი სხალთის ეპარქიის მრევლნი არიან, რომლებიც ბოლო ერთვისთვის გამალობაში მოინახნენ მართლმადიდებლებად. აჭარელმა მრევლმა პატრიარქს ხალხური სიმღერები და ცეკვები შეუსრულა. მე ყველა ახლობლის ყველა მორწმუნე მთელი ერის სახელით და წმინდა სინოდის სახელით ვულოცავ ჩვენს უწმინდეს. მე შევთხოვ ღმერთს, რომ ღმერთმა მოგწეს ჩვენს ნუგეში და დიდი სიხარული, რომ დიდხანს იყოს უწმინდესი ჩვენთან. დღევანდელ დღეს მე ვულოცავ ქართველებს, დღევანდელ დღეს მე ვულოცავ აფხაზებს. დაგლოცო და გაიხარეთ. ალბათ არც ერთ ერთს არ შეუძლია გამოხატოს ისეთი დიდი სიყვარული პატრიარქის მიმართ, როგორც ერთ ქართველმა ერმა გააკეთა. და ფიქრობ, რომ მართლა სიყვარული გადაარჩენს საქართველოს და ღმერთმა უმოუშალოს ქართველებს მშვიდობა, სიყვარული და ბედნიერება. ულოცავ ყველას დამდეგ ახალ წელს, ულოცავ პატრიარქს აღსაყდრების 33 წლის თავს, დიდხანს სიცოცხლეს და ბედნიერებას უსურვებ. ძალიან გამიხარდა, ერთი სული მქონდა ეს დღე, როდესაც დადგებოდა და ძალიან ბევრს ვემზადებოდი და არ მეგონა ესე მალე თუ გამოვიდოდით, კიდე უფრო გვინდო და პატრიარქი ახლოს გაგვეცი. დღეს იმიტომ მოვედი აქაი ჩემი შვილებით, რომ მომელოცა პატრიარქისთვის დღევანდელი დიდი დღე. უსურვებ ჯანმრთელობას, დიდხანს ყოფნას ჩვენთან ერთად და საქართველოს გამთლიანება ენახოს პატრიარქს და ყველანაირი საქართველოს სიკეთე.